მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hope და დღეს შემოგთავაზებთ Creative Destruction-ის კიდევ ერთ full gameplay-ს და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Kaifas-თან და Ishmaqas-თან ერთად. სალამი. იმედია, კაი gameplay გამოვა, როგორც იცით, წინა ვიდეო ავიდა 100 like-ზე, ამიტომ გამოვიდა შემდეგი ეპიზოდიც. იმედია, მოგეწონებათ, თუ მოგეწონეთ ვიდეო აუცილებლად და like-ით, თუ არ მოგეწონათ აუცილებლად და dislike-ით. კარგი, ახლა ჩვენ ჩავხდეთ ბიჭებო საიტგენ. აი აქ ხორჩოვი, მოიჯი კალაკიჩო. თქო, ეგეც კარგი ადგილია, ესე მეთქ, მართლა კარგი ადგილია. რა ვიცი, ნახოთ. დავიწავედით რამონტ. როკითხო ხალხს, ბიჭო, როკითხო ხალხს, იზი თამაშია, ანუ ადვილი თამაშია. რა იზი დედას ბიჭო, ვარ რთულდება მე, ბიჭო, რაც დივიზიებში ადიხარ. სასტავ 3000 კომპიუტერზე გავათამაშებთ Rules of Survival Steam-ს, სადაც მე გავათამაშებ ერთ Rules of Survival-ს ავარაუდოთ და კიდევ Blizzard-ა ჩვენი ძმა და მეგობარი ეგეც ათამაშებს Rules of Survival-ს ჩვენ სტრიმზე და 3000 კომპიუტერზე ავალთ თუ არა მეორე დღეს. Ну, ანუ გააჩინე ხა 3000 კომპიუტერზე თუ ავედი მე შუა დღეს, ეგრევე გავუშვებთ სტრიმს შუა დღესვე, მაგრამ თუ ანუ თუ ავალთ 3000 კომპიუტერზე შუა ღამეს, გავუშვებთ მეორე დღეს, როდესაც გათენდება. რა ვიცი, გავათამაშებთ Rules of Survival Steam-ზე, ანუ მოგებულს დაუგიფთავთ Rules of Survival-ს და რა ვიცი. ყველანი ინფორმირებული ხართ, ვინც ჩემი ერთგული მაყურებელია, ყველა უყურებს ამ ვიდეოს, ყველაზე ხართ. და რა ვფიქრობ, რომ სულიად სამართლიანად თამაშდება ყველაფერი. აუ, ეს რუთი დაბლა ჩავდივა ხა. აუ, დაკიცროლა დამავიწყდა, ბიჭო, ხადაო. კაიკეთ, კაია, დავით, დავითრიეთ. ოპა, 22-იანი ორი. ლოუ კაცი მყავს მე, ანუ ლოუ არი და ნუ ჰალფეი. მოდია. ჩემი ხა. აი, ჩემთა კაცია. ოპა. ხა დაუფთ ბიჭო. მე არასოს არ მაქვს იარაღი იმენა რა აი. ესაა დაბლა არის. დავრიგე. ამიტომ კიდე მას დავიღე. ძალიან ბევრი არიან ძმა. გამალუთინე რა. სავარაუდოდ ეს ვერ აშენებს. ადამიანმა ფიგილბილი არის, ის თამაშიც არის, ის ჩატა. ერთი მოკდა. და მოკდა თუ მოკდა? და ერთი დავაგდი რა და მეორე აშენებს. ო, აღარ აშენებს უკვე. ერთი კაცი, ლასტი, ვიპო. ოპა, უკან. ოპა. ნახოთ, აბა ერთი ისი თავი აქ. დავა. აი, ესე თეო, ოპა, ეს რიცხული იყო, რა ვერ მოგიდა. მე მოკალე? ყურ გადაო, კიდია კაცი. ბიჭო, მგონი ეგ სხვა მოკლა ეშმაკ. ხო? ხო, ანუ მე აგი. ვაი მე. გადელით. ეგა. აუ გადაო. მოკალე, დაწყნადი. სნაიპერი. მოკალე, ეგარი აყენ. მოდი. ოპა, აბა. დაგიხარ და ეს გინდა რა ქნა მას. ოპა. რა არის? სნაიპერი ეფარი. ესე მამენტ. რა არის? მამენტ როქში ვარ. და გაგისტორდება ეს ყველაზე. ლეგენდარი სნაიპერი. კიდე მყავს კაცი, კიდე მყავს კაცი. ეგა მოჩავაყენებ ამას და მოვიდივარ გაძელი ძმა არ მოკვდეთ ხო? ფანტაშები გა? კი. სამიგეთ ერო. აჰა. დავაი, სულ დაგიგდებს მო. მოვედი, ეშმაკ. ნინუ და მოკვდეს, მე გადავდი. და შეკიდი ბენდიჟები იყო ეგერ. გაძელი ეშმაკ. მოკალი რა გავს. აა მოკალი არა ესე. ლეგენდარი არა, მაგრამ ეპიკი, აჰა, მოდი. ვაი მე, რაც მახარ, ბიჭო. აჰა, მადლობა. და როგორ შეიძლება მადლობა. ნუ მარცხენ ბიჭო. ბიჭო, სკალი არ არის? ხოდა უბრა ლუთი გავჩიდეთ სასტავ. რა ლუთი გაიჩიტა? მგონ გონი ყველაფერი კარგი გვაქვს ამ შემთხვევაში. დავედა უკასეთ სასტავ. მე კიტი აიღეთ. მე და კიტი არ მე და მე ბენდიჯები მევასება უფრო, იმიტომ რომ კიტი კაცი ხადო. დანოკდა, დანოკდა. კიდია კაცი ძინა. კიდე. შეიგძნო. უჰ, სასტავ ხა უყურეთ სადავს როლო. ბუმ.
მოდება ნოუსკოპი. იმენა მაგარია რა. ვერ გავარტყი ნოუსკოპიტო. არი უმეღადავები. ორი უნი. მოიჩმოჩმოჩ დააპგრეიდო. აუ აუ მოდი თა, მოდი თა. ой мам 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 эгрети дамитме но ой ца ца састос ра უკანიშვიან უკანიშვიან დავი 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 სადისვიან და ხა და ობა მაგათ არ გამაკიშო ბიჭო სადისვი რაგეკაც ხა ნახეთ ბიჭო ესენი ას თამაშობენ აჰ, кайფსა დააგდეთო, ანუ გვერდზე გამოვიდა და ეგრე кайფა # кайფა кайფა მოიხოდა, кайხა თქო მოსაგერე. # кайფა მოიხოდა. იმისავით არ მივიდეს ისა. ო, ვისავით. ჩაყალო მოგივიდა. რა მოვიდა? აი, ინგლისურა. ნო. ბიჭო, შეგრამისტები გაქვთ? თქვენ ბიჭო, თქვენ მეხარდავით და ლუჯი პამპი თუმიწოვეთ აი როგორ გიქრა? კიდე ლუჯი ქონი, მაგრამ კი, და განსხვავება ძალიან დიდია, მაგრამ ეხა ამით ამასაც თუ თავში ჩაადებ, მაგარია. ორი ვაფშე ჭანე მიპოვეთ, რა. ბიჭო, ისაა. არის უმეღადავები. როგორც ისიც სასტავ ასევე ა რაღაც დროის განმავლობაში ჩვენ უკვე გადავიღებთ ყოველ ნუ დავდებთ ყოველ შემთხვევაში ყოველდღიურ ვიდეოებს და რა ვიცი აბა აუ ბოლოშიც დავიჩალი ჩოთ ნოუსკოპით მოკლეთ ავე ამი ბოლომდე გავიდეთ ნოუსკოპებზე ცალკე იმებსაც გავაკეთებ და შე იმენა ნოუსკოპით რო ნოუსკოპით არის 360 გრადუსებზე უნდა ვიჩალი ჩო აუ ხო უნდა ვიჩალი ჩო რა შენ მოკვდე და მე მიყურე ხო ასე რა აა და რა გაიჩთო აუ რადიარა ნოუსკოპით უნდა მოკლა და მერე ხალხი გაგიშტიპო და მერე ემოციებს გამოხატავ შენს მიმართ. ჰეშმაგ! პოპულარული დავწერე. რა გახდები? პოპულარული დავწერე. ერთ მე ვარ პოპულარული. პოპულარული ბიჭო, გეშლება პოპულარული. პოპულარული. ფასასთან ისევე და ისევე ვიმეორებ. აღწერაში არის Creative Destruction Georgia's Facebook ჯგუფი. შემოდით. ვის თამაშობთ Creative Destruction? ეს ვარ შოტგანი მო. ნატო ამტრიო. ასე მეგობრებო, ასე მეგობრებო, ჩასაწერი ლინკიც არის აღწერაში ამ თამაშის კომპიუტერზე ჩასაწერი. შეგიძლიათ ჩაიწეროთ და რა ვიცი. შოტგანი ხვიე. უოჭველი გაწევლიან დიდ Creative Destruction Georgia-ში რა ხო ვაზე ხარ. ეს მაგ მე მოდერს მოგცემ და მიხედე რა შენც. ან ადმინს რა ვერ ამ. აა ხო იცი რომ მე არქცალია? მირა რა. ანუ როგორ ამ ცალია, ცალია, მაგრამ არ ვარ მიჩოული ყველა. ბიჭო შენ ბევრ რაღაცას არ ხარ მიჩოული თორე არც იყავი, მაგრამ უნდა მოიხოდო ბიჭო. ეს რა ჩალიჩობს თუ ძმა ხარ? ხო და უბრალოდ ასაში. ლა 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 ხალხი არის, ხალხი არის, ნუ ბო. ო იე, აი ნო ბრო. სად არიან მაგარ ხედავ? გიჟი, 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 გიჟი. აა დამიწი რა. დამიწი შვილი ვიტი. აუ ფამ. სკარი, სკარი. ფამი, ფამი. აუ ყონე ფამი, გადაო. აკაემი არის ძალიან მაგარი იარაღი, რომ იცოდე რა. ლუჯი ფამი დაინ. ეხლა ლუჯი ფამი ეგდოთ დაინახეთ. მეაურე. სადა და? მეაურე. მე ავი ეს მაგას უნდა და აი ხა მოდი აქ ბანდაიჟი ატარე ყოველთ ბანდაიჟი ბანდაიჟი ატარე ყოველთ შაფსანი მან ისა кайფ მე მაფრთხილებდა ბიჭო ინგლისურზე და ბანდაიჟიო ბიჭო რა кайფი შეს მომივიდა მუსლი აი და ბეგენ შეინახე ბიჭო ისვით თო ეგ ერთერთი მაგარია მაგ შაფსანის ყიენი მომენტი ხალხი არა ხარ მოდი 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 ხო მოდი ხა ეს რა პონჩი იღება ეს კარები თავი ერთ დაუშვით ამის. მადლობა, ხალხო, ბიჭო, აუ რა ზრდი. დიდი მადლობა, ძმაო, დიდი მადლობა. სასტავ დააფიქსირეთ. კარებს უმტრავთ? გინი მაქვს, უნდა მოძრაობს. შლაგამბაული მოვაძრეთ. ბიჭო, გითხარი მე შენ სულ ფულ ჰეიტ-პიტი გარეთქო და მაინც არ დადიხარ. იმისთვის მოგეწვა ანდაჟი. აუ სნაიპერი, რის სნაიპერია თუ არ ვი სნაიპერიტო? როგორ სნაიპერი? აი ხა მოდი აქ არა იყო, ხო, გთხოვ არა იყო, кайფა საერთოდ მატები არა. кай ხა. მე ესე მიგავაზრიერე ბიჭო.
აი აიღე მაშინ შენ აიღე რო ხოზე ხარ ამატები შენ ხუთად ჭირდება და მე ну азлере თავიდან 1 2 რეველი უნდა გქონდეს მე 3-ზე გადაიყვან და მე 4-ზე იმდენი მატი ისას და ჩვენ შეგვიძლია ამდეოს და ვარქოთ გაკვეთილები შემაკასთან ერთად ეს ხოზე ხარ და ის ეს ასტაუ ძალიან გამოსტილი მოთამაში არის ეს მაგას სერიოზულად ანუ ბევრ რაღაცას ისწავლით ხა ამ ვიდეოს ყურებით თუნდაც აი რაღაც არ ამარტო ყურებით რა ანუ თუ ჩვენ სტრიმსაც თვალს ადევნებთ ბევრ რაღაცას ისწავლით ორ რუსოს თუნდაც რუსოს რევოში თუნდაც ამთამაში ისეთ გაითვალისწინეთ რომ ერთ-ერთი ტოპ მოთამაში არის ეს მაგა რუსოს რევოში ეგეც გაითვალისწინეთ აუ ვაუ გავჭიწდე იხლა ჰო ეს ხოთაშვილის კლანის ლიდერიც მე ვარ და ეგეც ახსენე რა. ხო, როტ კლანის ლიდერი არის ეს მაკა. ხო, ბევრი ბევრი მწერს ხოლმე, ისა რა ქვიაო. კლანში დამამატე, ესა ისა და გეტყვით ასე მეგობრებო, რომ კლანის ლიდერები არიან ეს მაკა და кайფა, ხო? кайფა, კი, აბარა кайფა. ხარ ძმა. ხო და მიმართეთ მათ რა თუ ჭირდება თუ გინდათ როტ კლანში გაწევრიანება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მესიჯი მომდის მაგასთან დაკავშირებით, აი ძალიან ბევრი. როგორ გავწერიანდე როტ კლანში ესა ისა. რო ძალიან მიჩის რო ესე ძალიან. ძალიან ბევრი ადამიანთან ეს ახსნა ძალიან რთული არის ხო ხდებითან ერთი და იგივე თქმა სულ ცოტა ესეთი ბონდია. გარკეთე ხლა აქ ჩვენ აი აუ აუ FPS დროპი მიგარაფერი. ეგა გამოსტოდა. FPS drops კაცი არ მოუკვეს მო. რატო დაუტოვეთ? კაი. ბექგრაუნდები გაქვს თუ რატო გაჩი ხმა? აა, უეჭვენ. უს დაჭრეთ და დაწერეთ რამე. უთია წერა? არ ვიცი. აა, სალა, აი, ინტერტა. უთია. უთია ვა დაუწერო. მე ხავიყო, ხო? აა, ეგე პრეპარ თუ ათაკო, ვერ წერს. აა, გადაო. ანუ პატარა რანკია და მაკონჩა ალბათ. აა, მე ჩურჭე. ერთი წამით. Go to the marker. მარკერო რაღაცაო. ენემის სპორიტო თუ რაღაცაო ხა. რაღაცას ბაზრობს. кайფას რაღაც ის თქმა უნდა და ვერ გვაგებინებს. ავაძმა მომენტი არ არის რომ გავაგებინო და. ნუ ხაო ბექგრაუნდ ხმები არის რა. სეიფ ზონაში წავედი, სეიფ ზონაში ვარ. кайფ სეიფ ზონაში ვარ ძმა რო გვიპინგო. არ დავიცი რომ შემთხვევით პინგება. ეჭირება. მორჩები, ჩვენთან ერთად იმოძრავენ. ამას кайლუთი იქნება სასტავ, ამიტომ მიჩვენია ზონამ დამაკლოს HP. დაჟე უკვე გავექცევი კიდევაც. აუ ეს უნდა მოვიყოთ რა. უეჭველი ეს ხელი მოგებულია სასტავ, დარწმუნებული ვარ ემენა. ესეც მანებზე ვარ. აი იცი რა ხდება ახლა, აი სხვა, აი როგორ აღიხსნა? თან მე ბიჭო მიჭერ ცოტა რა ვიდეოში თამაში. ვიდეოს რო ვიწერ ხო ასე ხარ ცოტა. ესეთი პონტი არის. და სულ ლაპარაკობ თაღაზა და shift-ს მიჭერია ხელი ფუშტე თურქის პონჩი. აი პონტი არა. ხო და რა ხდება ახლა? ანუ აი სხვა ბაცა როიალების ანუ რო შევადაროთ რა ეს თამაში. ხო. ანუ ძალიან განსხვავებული არა, აი როგორ აღიხსნა ახლა? ანუ ესეთი თამაში და თან ფრის პერსონიც აქვს ხოლმე ხარ აი ყველაფერი აქვს ამ თამაში აი ყველა ისიც გავითვალე ჩვენ ტელეფონის თამაშია მაგრამ როგორ დახვეწილია რა როს რამდენი ხანი დაჭირდა რომ აი ფრის პერსონი და ესენ დაემატებინა ხო ზამბი არისო და ფრის პერსონი აქვს ამ თამაში თან აი ძალიან დახვეწილი სასტავ აი ძალიან დახვეწილი აჩვენე ხო მოჭი როგორ ჩავთო ფრის პერსონი? ანუ ვუთი არის, მაგრამ თუ ვუთი გადართული გაქვს ბილდინგი, მაშინ ვერ აღგენო. ხო, ვერ ვაჩვენებ მაშინ გადართული მაქვს ბილდინგი. ერთ წუთი დავაცემინებ სასტავ ბოდიშით. ხო. ეგა всё. ეგა. ჯანმრთელობას გეტყვი, მაგრამ. კაი ხარ. არა, ხარ. აუ ეს ვინაშენ რა ჯიგარია უკვე. ოპ. ოპ. დაგენძლობი სასტაუ ლეჯენდარი სნაიპერი და მოვაძმაო მე გული მიცემს აქ. აა airdrop-თან ხარ? ხოთაშვილს აი აქ airdrop-ები რა სწრაფად ეშობა და ამოყა მე ანუ ძალიან ბევრგან არის airdrop-ი რა. თანო ხრება აი ეგ ისია მომეც და ან ბევრი ხალხი წარებს. ძალიან ბევრი ბიუჯეტი. ხო, იმენა ჩვენს ყუთში ჩაეცა. ეე, კაბაკა. აა მესვიან, მესვიან. გაძელი, გაძელი, გავხსნა ყუთს. რა გავხსნა, მე გადავედი მოკლა, მოიცა.
გითხარით ლეგენდარი სნაიპერი ამოვათქვათ, აიჯერეთ რა ხალხო რა. რა ძრე? კი, ლეგენდარი, სადაა? ძალიან cool, ძალიან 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 cool. ვაი მე. ამას მოხდება. ამას ჰედშოტი უნდა გავადუღოთ. ეგრე. აი ხა. იდეს იქ სადღაცა კაცი. ცა? ოუ, შენი ფანი ვარ. გადაიღებ ჩემთან ერთად ვიდეოს. ვერა ძმა. აა, მე დაგევაზრებ თუ. ეს ვიდეო გაიწერება თუ არა დაგე. ოო, ამას ეს. სასტა ეს ვიდეო აღარნოთ უეჭველი 100 ლაიქზე რომ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი. რაც უფრო მალე ავა 100 ლაიქზე, მით უფრო მალე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. გაითვალისწინეთ ყველა. ჩემთან ერთად. ოჰა, ხო? ძინა ვიდეო მოვიდა 100 ლაიქზე, მაგიტო გამოვიდა ეს ვიდეოც ესე სტრაფად თორე. კაცია. ხო, სტრიმ საპირებდა. კი, კი. ოი მე რა შეიგრძნო. აუ, აუ, კაც, კაც. კაცი არა, ხო. ოხ, ბიჭო, აღარ იმას შვებიტო. უკნიდან, უკნიდან, უკნიდანაც მესრია. აუ, кайფას ესრია, გადაო. ეცადე, უნდა გავკლაშოთ. ეცი, კაცია ჩემთა წინ. ბიჭო, რომელს დაგეხმართ? მე кайფას დავეხმარებ, შენ კიდე დაკლაჩავ. ოი მე, დავკლაჩავ არა, ყვახი დიდი ჩემი. მიდი, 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 მე შენ წამს, მიდი, კაცი, მიდი. თუ ვერ დაკ დედა სპეციალურ დაბლა ვიყავ ჩაწეული და დამაგდეს თო. ამაყენი რა კაცო. მოდი, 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 მოდი. აი ხედავ, ხედავ. მირაშავს, მირაშავს. მირაშავს, არა. დამაგდა თავი. დამოკე, დამოკე, დამოკე. აუ ეს რა. დამაგდა თო, გადაოფ. მოდი გიყურებთ ხა, იმედია თქვენ მოიგებთ რა. кайფად, ა შენ ნიშმაკ, მიდი უნდა მოიგო უეჭველი, 9 კაცი დარჩა გთხო რა. იმედი ის მოკალის ერთი. მიდი შეიკრძნოს. ე ბიჭო, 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 მაგარს ისურს. ე გინგრევს. დავა შენია. დავაი, მიდი. უნდა მოსულყო იმენ. აუ ლეგენდარი სნაიპერი აქვს. მიდი, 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 ისაყენებს ბიჭო, ხათაო. სიო. იმას იმ ტიპს რომ მის და დააგდე შენ. სიო, მოკვდა, მოკვდა. ნოგი შეგინთ არე კიდე ის ტიპი. ვიცი, ვიცი, აგი აშენოს. გინდა დარაში და ფამფით მოკალი. აუ FPS დროპი მაქვს და ფამს ვერ ვიხმარ. кайფა, სად არის? кайფ, უშველე ძმა. ეხა ფამს ბანდით რა არის როგორ? აი, ბომბა მქონდეს. აი, აკ, ბომბა მქონდეს, ბრა. ო, მაგას გეუბნები. აუ, როგორ დამაგდო თო? მე ბიჭო ჩაწეული ვიყავი და ბლორ დამაგდო ხათაო. თავ ჩაწე, თავ ჩაწე, ჩაწე, ჩაწე. ჩაგიმტროს ეხა მაგას. ეხა იგი უკან ნაწერო დაგინგრიოს, სიო, ხო ის? ვასტრე, ვასტრე. guardians gasunen ის როიცოდე. საღო. მოდი აი შენ guardებზე ჯობია გაიმაგრე და სამი გაზი დარჩა ამასობაში. აი შენ guardებზე, აი შენ. უკანა მხარეც, უკანა მხარეც. თაცული არ გაქვს. აუ ჰო, ვინ არის პრო ეხლა თქვი? დავიდე, დავიდე, ჩაუტრე, ქვედანაწილი ჩაუტრე, არა. მოვე. უშველე, кайф, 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 უშველე გთხო. ბიჭო, აქიდან. ოი, მე დაირხა, მოკდა. ოპა. არ გადარჩა. დაბლა არის ძალიან უბია. არ ჩამო. ქემო თა ჩამოვარდა? კი. ეხეთო. თავში. აუ, შეგინაცვალე. და ბენდიჯი, ბენდიჯი, მალე, მალე, მალე ორი კაცი დარჩა, ბენდიჯი გაიკეთე. ტროზე, ბრო, ტროზე აიშენე. ბენდიჯი გაიკეთე და დავაი დაისრე სკარი. სკარი დაითრე ეგრევე, ბენდიჯს გადაიერთო სკარი ეგრევე. 11 კილი მაქვს ამასობაში და მაინც აიტურთება თუ ისაა რა თქო. რუატ კლანის წარმომადგენელს სურაშოს. დაჟი ლიდერს. მიდი ბიჭო, ის აიღე იმის ლუთი. ეპიკი ის აქვს კარი. გონი. წადი, წადი. ეპიკს კარი აქვს, დავაი წადი. და ლეგენდარი სნაიპერი მეგდო მე და რავი, ვინ აიღო არ ვიცი. ლეგენდარი სნაიპერი დავაი აიღე ჩემთან ჩადი სადაც მოკვდე მე. არა არა ეპიკია ეს და სკარი აქვს ლეგენდარი. არა ლეგენდარი მიხედავები? დავა დავა ჩემს სახლში შედი წეხან სადაც ვიყავ. მიდი იდი, ადი იქ, ადი სად იმ პატარა კოშკში. დავა ჩადი მან ნახე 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 აი ესეთ ლამაზ კოშკში. ცოტა ზემოთა, ზემოთა ბიჭო, ზემოთა ჩემი ბუთი. ვუთი აი შენ. ხო ცოტა ზემოთა, ხო ვუთი აი შენ. ვუთ ანუ კიბე დადგი და ეგრე აი შენ რა. დავა მანდა. რა ხეო ბრავა შენ? მიდი მიდი მაიმან ჩადი, მან დაბლა, დაბლა, დაბლა ჩახტი მანდ. ჩახტი რა შუბი?
ჩახტი მანდ. ეე. ჩემი კაცის ლუტი სადაა? ოპა. ეჰეჰე, ერთი კაცი დარჩა თუ ორი? ორი. მეტი კაცი დარჩა, ეხლა უნდა მოიგოთ. იმან ჩემი ლუტი. კი, მაგრამ მე სად ვიყავიტო? მან არ ვიყავი სადღაც, ჩემი ლუტი მანდ იყო, ბიჭო. აუ, ლეჯენდარი სნაიპერი გამაზე შენუბო. ეგე ეგე ზემოთ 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 ბიჭო აი შენი. არა გაშლილზე არ ითამაშო აი შენი. ეხა ეხა ერთმით. ცოტა ზემოთაცი. აუ ხადაო. ზემოთაცი ეთქვია ზემოთაცი. დაო? დაო? საღო ძმა საღო. სიო. არა ერთი ერთი. დო მოკალ მიდი მიდი დაუშვი სკარტ დაუშვი. აუ უშენებს მა ის ტიპი. არაუს არაუს გაშლილზე ხარ გაითვალისწინე. გაშლილზე ხარ. ადულზე, ანუ ძალიან ადულზე ვაშენ, ასე გეტყვი რა. ვაფინიშეთ იმას და ვაფინიშეთ. მიდი, მიდი, არაცადო, არაცადო იმა, кайფ. დავაი, აშენე დროს, დროს, დროს. აი, დამაზღვია, დამაზღვია, кайფ. кайფ, არაცალო, ბიჭო, იმას აყენებ, დავაი, დაუშვი, кайფ. ეცა გადავდე. დავაი, დავაი, დავაი. მიდი, შენია, დაუშვი. აყენებს რანუბია, შვილო. იზი მოკლედ მეგობრებო მე მოუყვდი მაგრამ 11 კილი ავიღე და ეშმაკამ დაგქქერა ესე რომ თქვა დაქლაჩა მოკლედ მეგობრებო დღესთვის სულ ის იყო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში ნახვამდის მინდა ქრაჩაურა თქვა